ინოვაციური პროექტის შესახებ გვექნება საუბარი, რომელიც მიზნად ისახავს იაკობ გოგებაშვილის დედაენის ინტერაქტიული წიგნის შექმნის იდეას. თემასთან დაკავშირებით პროექტის ავტორი მარიამ ლომთათიძე ისაუბრებს. მოგესალმებით, მოგილოცავთ დღევანდელ დღეს. მადლობა რა დასამაშ შემოგვიწვის. დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში გილოცავთ გიორგობის დღესასწაულს თქვენს მაყურებლებს და პირადად დიდი მადლობა. ვიამბეთ პროექტის უბრალოდ ახალი ინიციატივის შესახებ. როგორ გაჩნდა იდეა და რა მიზანს ემსახურება? პროექტი დედაენის ინტერაქტიული წიგნის იდეა ეხება ჩემთვის ძალიან ძვირფას ქალბატონს, ქალბატონ ნინა ტარასაშვილს, რომელიც ემიგრაციაში დაიბადა საფრანგეთში და მასთან კონტაქტის პირველი კონტაქტის შემდეგ მქონდა განსაკუთრებული ემოციები, რადგანაც ის ისე ქართულად, ისე გამართულად და კარგად საუბრობდა და მეტყველებდა, რომ პირველი შეკითხვა, რაც გამიჩნდა ამ ემოციების შემდეგ, იყო ის შეკითხვა: როგორ შეძელით ასეთი ქართულით საუბარი და მეტყველება, და მითხრა, რომ ბებიის დამსახურება იყო, რომელსაც ჰქონდა წაღებული დედაენის წიგნი და სათითაო ფურცელს უფრთხილდებოდნენ და ასე ისწავლა ანბანი და დედაენა. და სახლში წამოსვლის შემდეგ გამიჩნდა იდეა, რომ შემექმნა ეს წიგნი და ასევე მეორე შეხვედრაზე მიწვეული ვიყავი მწერალთა კავშირში და ბატონი პაატა იოსებაშვილი, რომელიც თვლის, რომ მას აქვს ორი სამშობლო, საქართველო და ისრაელი, განიცდიდა, რომ მან ისწავლა ქართული, იაკობ გოგებაშვილი ცხოვრობდა საქართველოში, მაგრამ მისი შვილიშვილები და თაობა, რომელიც იქ გაჩნდა, მათთვის იაკობ გოგებაშვილის დედაენა არ იყო ისეთი შინაგანი და ისეთი ორგანული, როგორიც მისთვის, და ამ ორი ადამიანის, ასე ვთქვათ, შეხვედრამ განაპირობა ამ პროექტის იდეის დაბადება. მათ უკავშირდებათ. ხელმისაწვდომობაც ამით უფრო გაიზრდება. რა თქმა უნდა, როგორც მე პროექტის იდეის ავტორს, მაქვს სურვილი ეს პროექტი იქნება არაკომერციული, რა თქმა უნდა, და ემიგრაციაში დაბადებული ბავშვებისთვის იქნება ხელმისაწვდომი, როგორც თავად ასეთი კლასიკოსი, რომელიც ყვავდა ჩვენ იაკობ გოგებაშვილი, მოიხსენიებდა, რომ დედაენა ეს არის სულის და გონების ენა. და როგორც სულის და გონების ენა, მინდა, რომ ემიგრაციაში დაბადებულმა ბავშვებმაც სხვანაირად აღიქვან ქართული ენა და პედაგოგების ჩართვის გარეშე შეძლონ ამ ენის დაუფლება. როგორ მოხდება ციფრულ ფორმატში გადატანა? წიგნში რაც შემეძლო, როგორც იდეის ავტორს, ასე ვთქვათ, დავტვირთე სრულად ჩემი გუნდი, ვინც პროექტზე მუშაობს, არაჩვეულებრივ ნიჭიერი ადამიანები. პროექტში თვითონ იქნება ხმოვანი, თითეული ასო იქნება გახმოვანებული, იქნება ნახატები გაცოცხლებული, რომ მათთვის უფრო მნიშვნელოვანი იყოს წიგნთან ურთიერთობა. და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც არის, ნებისმიერ საფეხურზე ვერ მოხდება ბავშვის გადასვლა სხვა ასოზე, სანამ წინა შეფასება არ მოხდება, რომ ის ასო მან წარმატებით გაიგო, გაიმეორა, გამოწერა. ანუ წიგნი და რვეულის ფორმატი ჩვენ გავაერთიანეთ, იმიტომ რომ უფრო საინტერესო გამხდარიყო ეს თვითონ პროექტი. და ბავშვობაში არ იყო ნამდვილად ასე შესაძლებლობები? კი, და მინდა, რომ ზოგადებისთვის განსაკუთრებით, კი, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. და ჩემთვის, როგორც პროექტის ავტორისთვის, ეს არის მნიშვნელოვანი, რომ პროექტი არის ქველმოქმედებით და გადაეცემათ სრულიად უსასყიდლოდ, არაკომერციულად ემიგრაციაში დაბადებულ ბავშვებს. ანუ ნებისმიერ ოჯახს, ვისაც ექნება სურვილი, რომ ისმა შვილმა დედაენიც დაიწყოს ქართულად მეტყველება, აბსოლუტურად უსასყიდლოდ შეეძლება. რა თქმა უნდა, ნებისმიერ საქართველოს მასშტაბით და ემიგრაციისთვისაც, რა თქმა უნდა. მიზანი თავისთავად ძალიან საინტერესო და კარგია, რომ ვასწავლოთ ქართული ყველა ბავშვი, ვინც ემიგრაციაში დაიბადა ეთნიკურად ქართველს. რატომ შეარჩიეთ მაინც და მაინც იაკობ გოგებაშვილის დედაენა? ჩვენ ვიცით, რომ ის განსაკუთრებული მეთოდიკა აქვს მას, მაგრამ აი რატომ გსურდათ, მაგალითად, ყოფილიყო აუცილებლად იაკობ გოგებაშვილის დედაენა და არა რამე მაგალითად თავიდან შედგენილი? ეს პროექტის იდეა თვითონ გავამჟღერე და გავახმაურე, ასე ვთქვათ, კულტურის სამინისტროს წარმომადგენლებთან და იმ ხელა მოწონება, მოტივაცია დავინახე, რომ იდეაც სწორად უნდა იყოს ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის, როგორც დედაენას აქვს მინიჭებული ეს არაკულტურული მემკვიდრეობა, აი ამ
ფორმატში იყოს და ის ჩვენ ყველაფერი ჩვენი წარსული და რაც კულტურულ მემკვიდრეობას უკავშირდება, ის იმისი გაციფროვნება ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანია, რომ ეს დარჩეს კიდევ განსაზღვრული პერიოდით საქართველოს ისტორიას, ასე ვთქვა. როდის ჩაეშვება ეს პროექტი? პროექტი ჩაეშვება იანვარში. იანვრის თვიდან ჩვენ დეკემბერში ვასრულებთ პროექტს და იანვრიდან დაფინანსებას უკვე აქვს. დაფინანსება, ძალიან დიდი მადლობა მინდა თქვენი ეთერით ვისარგებლო და გადაუხადო კულტურის სამინისტროს ნებისმიერ თანამშრომლეს პროექტის დაწყებიდან, იდეის მოსმენიდან დღევანდელი დღის ჩათვლით აქტიურად არიან ჩართული ყველა პროექტის ფარგლებში, ყველაფერს ერთმანეთს უთანხმებს და ძალიან დიდი მხარდაჭერა მაქვს მათგან და მინდა ასევე ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო იმ კერძო სექტორს და ჩემ მეგობრების წრეს ბიზნესიდან, პიროვნებებსაც, კომპანიებსაც თავშევიკავებ დასახელებისგან, რომ არ ჩაგვეთვალოს რეკლამად. ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ კულტურის სამინისტროს თავისუფალ პროექტებში გამარჯვა პროექტმა, მაგრამ ეს იყო ძალიან ცირე დაფინანსება და რო არა ჩემი სამეგობრო, პროექტი ვერ შედგებოდა. ამიტომ ჩემი სლოგანით ერთად ერთმანეთისთვის ვქმნით აი ესეთ კარგ ქართულ საქმეს და იაკობ გოგებაშვილის დედაენას ვაციფროვნებთ. ძალიან კარგია. ჩვენ საუბრობთ ძირითადად ემიგრანტებზე, თუმცა ამ პანდემიამ დაგვანახა, რომ არა ემიგრანტებისთვისაც, ჩვეულებრივი სკოლის მოსწავლეებისთვისაც ძალიან აუცილებელი გახდა ციფრული წიგნების არსებობა. განსაკუთრებით პირველ კლასში ეს იყო კატასტროფა, როდესაც ბავშვები იწყებდნენ სწავლას და ესე დისტანციურად ხდებოდა მოკლედ ამ ასოების შესწავლა. რამდენად მნიშვნელოვანია, როგორ ფიქრობთ თქვენ, აქაური საქართველოში დაბადებული გაზრდილი ბავშვებისთვისაც ამ დედაენის არსებობა და არ მხოლოდ ემიგრანტებისთვის? დიახ, როგორც ჩემი ემოციებიდან გამომდინარე, მიულოცავ თქვენი ეთერით ჩემ შვილიშვილს სახელობით დღეს გიორგობას და მინდა რომ მიუძღვნა მთლიანად ეს პროექტი მას, რადგანაც პირველ კლასში მოხდა მისი წასვლა ზუსტად პანდემიურ პერიოდში და მითხრა რომ აი ვერ აღვიქვავ რას ნიშნავს სკოლა. მე განსაკუთრებულად განვიცდი პროფესიით ექიმი გახლავართ ბავშვების ამ სულიერ მდგომარეობას და მინდოდა ზუსტად იმიტომ შევქმენი ეს წიგნი, რაღაცა სახალისო ყოფილიყო მათთვის დედაენა და იაკობ გოგებაშვილი და თითეული ასოსთან მათი ურთიერთობა და ზოგადად მინდა რომ მშობლების მენტალობაც ასე ვთქვათ და მიდგომაც შევცვალო ინტერაქტიული წიგნის შექმნით, იმიტომ რომ ჩვენ გვიწევს ისეთ საუკუნეში ცხოვრება, რომ ვერ შევცვლით მათი გაჯეტებთან ურთიერთობას. ამიტომ ჩვენ რაც შეგვიძლია მეტი დადებითი და სასწავლო საგანმანათლებლო პროექტები უნდა შევქმნათ და მე იმედი მაქვს რომ შევქმნი, იმიტომ რომ ჩემთვის ეს იყო პირველი საპილოტო პროექტი იაკობ გოგებაშვილის დედაენა და მე განათლების სამინისტროსთან ერთადაც გეგმა ვიდეის ფარგლებში არაერთი ასეთი წიგნის შექმნას უფრო ტექნიკური საგნებისთვის, როგორიც არის ფიზიკა და ქიმია. ბავშვისთვის უფრო სახალისოა, როცა არამხოლოდ პედაგოგი გიყვება ამას, როდესაც ცდები და ნებისმიერი ასეთი პროექტი არის უფრო ინტერაქტიული და მშობლებისთვისაც გაჯეტებთან ურთიერთობა უფრო საგანმანათლებლო ხასიათს მიიღებს და აკრძალვა არ იქნება. ჩვენ ყველაფერში უნდა დავინახოთ დადებითი და უარყოფითი მხარე. როდესაც გაჯეტი გამოყენებული იქნება დადებითად, მშობლისთვისაც არ იქნება ამხელა უსიამოვნო შეგრძნება. რეალურად ეს არის უსასრულო რესურსი, რომელსაც უბრალოდ არასწორი მიმართულებით იყენებენ ჩვენი შვილები და უღელავთ. თუ თქვენ შეძლებთ ამ დროის კარგად წარმართვას, რომ ეს არასასრული ინფორმაცია დადებითი შეცვალოთ, ეს მხოლოდ ემიგრანტებისთვის კი არა, სრულიად საქართველოსთვის იქნება. მადლობა დიდი. ძალიან დადებითი რა. სურვილი რამდენად არის? შეიძლება რა თქმა უნდა კონტაქტები წინასწარ პროექტში ჩამრთველებზე საუბრობ, რა თქმა უნდა, ვისაც უნდა ემიგრანტებისთვის, ხო ალბათ. რამდენად არის ეს დიდი რაოდენობა? ინფორმაცია თუ რა? დიახ, ჩვენ თანამშრომლობთ კულტურის სამინისტროსთან, პროექტს გადავცემ მთლიანად კულტურის სამინისტროს, ასე ვთქვათ, ამისში განაცხადი გავაკეთე მე თვითონ თბილისის მერიაში, ალბათ ბატონი კახიც დაინტერესდება ქალაქის მერი, იმიტომ რომ თბილისის პროექტის ფარგლებში როგორც დედაენა გავახმაუროთ, როგორც ამ წელს ჩვენ ვართ თბილისი წიგნის დედაქალაქი და ამ პროექტის ფარგლებში ვფიქრობთ, რომ დავგეგმოთ ღონისძიებაც, შესაძლებელია ეს მხარდაჭერა მათი მხრიდან
პრეზენტაცია მოხდეს დედაენის სკვერში, რეაბილიტირებულ სკვერში. აი ამ საკითხი სიმბოლური დატვირთვაც რო კონდეს და აი პრეზენტაცია უფრო მასშტაბურს გახდის, ჩემი ხედვა ასეთია პროექტს და ნებისმიერი საელჩოც, მე ვფიქრობ, რომ დედაენის ნებისმიერი ბავშვი, რომელიც ინტერაქტიული წიგნით დაიწყებს დედაენის შესწავლას, ემიგრაციაში გახდებიან ჩვენი ქვეყნის ელჩები და დესპანებიც ასევე. ორ სტატუსს ვანიჭებ მე ამ ბავშვებს, ვინც ასეთი ინტერაქტიული წიგნით და სახალისო წიგნით დაიწყებენ ქართული ენის შესწავლას. მათ არ დაჭირდებათ პედაგოგი და თვითონ ეს წიგნი ისეთი ხალისის მომცემი იქნება, რომ ნებისმიერი ბავშვისთვის იქნება სასურველი, ასე ვთქვათ, პირველი წიგნისთან ურთიერთობაც. ჩვენ ვიცით, რომ თითქმის ყველა ქვეყანაში, სადაც ქართველები ცხოვრობენ ემიგრაციაში, არსებობს სკოლები. იქნება ეს სამრევლო სკოლა თუ ბევრი სხვადასხვა სკოლა არსებობს, მათთვისაც ალბათ ძალიან პრაქტიკული იქნება, როგორც მასწავლებლებისთვისაც და არა მხოლოდ როგორც მოსწავლეებისთვის, რადგან ეს ძალიან დაეხმარება მათ ბავშვებისთვის ქართული ენის სწავლებაში. თუ გაქვთ მაგალითად ამ სკოლებთან რაიმე თანამშრომლობას, თუ აპირებთ მათ, რომ ეწოდოთ ეს? აუცილებლად, ეს იყო ჩემი მხრიდან გადადგმული პირველი ნაბიჯი, რომელსაც 1000-ჯერ შემიძლია რომ გადაუხადო მართლობა კულტურის სამინისტროს, იმიტომ რომ თავისუფალ პროექტებში კულტურული მემკვიდრეობის დაცვის კუთხით გაიმარჯვე ჩემმა პროექტმა და ვგეგმავთ, რომ ეს გაგრძელდება უსასრულოდ ნებისმიერ იმ სფეროს წარმომადგენლებთან, ვინც განათლებას ზოგადად და ქართული კულტურის პოპულარიზაციას ეწევა როგორც საქართველოში, ასევე საქართველოს ფარგლებს გარეთაც. დიახ. ძალიან დიდი მადლობა. დედაენა უსაზღვრების გარეშე მინდა რომ იყოს და არ ვიყოთ წიგნზე ორიენტირებული მხოლოდ. ალბათ იაკობ გოგებაშვილი იმსახურებს, მისი კლასიკოსი წერალია ჩემთვის და იმსახურებს. თავის დროზე იაკობ გოგებაშვილის დედაენაც ძალიან ინოვაციური პროექტი იყო და ყველაზე თანამედროვე და ყველაზე საჭირო და მნიშვნელოვანი და კარგია, რომ როდესაც ვითარდება ცხოვრება. ის ძველი და არამატერიალური კულტურის ძეგლი რაც გვაქვს, გავათანამედროვოთ, ოღონდ არ დაუკარგოთ ის ძველი. აი ამას აკეთებთ სწორედ ახლა თქვენ და ძალიან დიდი მადლობა ამ საინტერესო პროექტისთვის. დიდი მადლობა ძალიან საინტერესო საუბრისთვის, რომ რააცანით ამ პროექტის შესახებ მაყურებელს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მაყურებელს კი შევახსენებ, ხორციელდება ინოვაციური პროექტი, რომელიც მიზნად ისახავს იაკობ გოგებაშვილის დედაენის ინტერაქტიული წიგნის შექმნის იდეას. პროექტის ავტორი მარიამ ლომთათიძე საუბრობდა სტუდიაში ჩვენთან ერთად.